51 წლის შვილიშვილმა და 93 წლის ბებიამ ერთად მოიარეს ამერიკის შეერთებული შტატების ყველა ეროვნული პარკი. აი ესე იგი, ხო არის ის მომენტი, რომ აი ბებიები და შვილიშვილები მაქსიმუმ კაფეში წავიდნენ, მაგრამ ერთ დღეს ბებიას დაუწუწუნია შვილიშვილთან, რომ ახალგაზრდობაში ბევრი არ უმოგზაურია და აი ამის შემდეგ შვილიშვილმა გადაწყვიტა, ბრედი ჰქვია ამ კარგ ადამიანს, გადაწყვიტა, რომ ბებია მოეტარებინა მთელი ეროვნული პარკები და 63 პარკის მონახულება მოახერხეს 7.5 წელიწადში. რა მაგარია ჯერ ერთი, რომ ამ ქალს ეს სურვილი აუსრულა შვილიშვილმა, მეორე რა მაგარია, როდესაც ჯანდაცვა და ასე კარგად მუშაობს და ჯანსაღი ცხოვრების წესი ასეთი პოპულარულია საზოგადოებაში, რომ 93 წლის ქალს შეუძლია აი ასეთ გამოწვევას გაუმკლავდეს. ეს ხომ არ არის მარტივი რაღაცა, 93 წელი კიდე საერთოდ არ არის პატარა ასაკი. ხო, მოსურვილი უნდა ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, და მე უნდა ფიზიკურად უნდა შეძლო ეს ყველაფერი თავისთავად. გეთახმები, კი ბატონო, 63 პარკი თუ იყო ამერიკაში, არ ვიცოდი. ხო, ან ტერიტორია ყოფნით აშკარად და იქნება. ხო, ყოფნით, აი ზუსტად ეს ციფრინა 63 მართლა არ ვიცოდი. მეც არ ვიცოდი იმედი ნიუს რომ არ დაეწერა სიმართლე გითხრა. ხო, ისეთია რა. ფიზიკური შესაძლებლობები ამ 93 წლის თუ 16 წლის, 93 წლის, მაგრამ 7 წლის წინ დაიწყო, ანუ 7 წლის წინ დაიწყო ეს ამბავი და 93 წლის ასაკში დაასრულა თავის მოგზაურობა. 7 წლის ასაკში დაიწყო ის, რასაც მე ალბათ შევძლებდი სადღაც დაახლოებით 30 წლის განმავლობაში, ამდენი პარკის მონახულებას და აი ამდენ სიარულს ფეხით, იმიტომ რომ ეს შემართება ნამდვილად არის. არადა, როგორი ეროვნული პარკები გვაქვს, რა ულამაზესი მართლა და კოლხეთის ეროვნული პარკი ვნახე შარშანაი საფხულში. შენი პრობლემაც სწორედ ეს არის, რომ მაცა სხვა ქვეყნებში. ჩვენ არ ინერვიულოთ ახლა გოგოებო, 93 წლამდე მთელი ცხოვრება გაქვთ და მთელ ევროპას და მთელ ამერიკას მოინახულებთ, არა მარტო ჩვენ საქართველოს. იმედი მაქვს, იმედი მაქვს.